წმინდა ბარბარეს სახელობის ტაძრის მშენებლობას ელექტროფიკაციის ქუჩაზე არც თუ დიდი ხნის წინ ჩაეყარა საფუძველი. მშენებლობის ინიციატივა მოსახლეობიდან წამოვიდა და საჭირო სახსრებიც მათ თითქმის თავიანთ თავზე აიღეს. მშენებლობაშიც უშუალოდ მოსახლეობა იყო ჩართული და უდიდესი ენთუზიაზმისა და როგორც მამა გიორგი ამბობს, ღვთის წყალობით ტაძარი დღეს უკვე ასე გამოიყურება. კედლები ამოყვანილია და მზად არის სვეტის დასაშენებლად. ტაძარს დღეისათვის ყველაზე მეტად ხის მასალა ესაჭიროება. მამა გიორგი მადლიერებით მოიხსენიებს ბაზრის ხელმძღვანელობას, რომელიც ტაძარს სამშენებლო მასალით შეეწია. აგრეთვე ყველას, ვინც მცირეწლილი მაინც გაიღო წმინდა საქმეში. ვინაიდან სოციალურად დაუცველ მოსახლეობას მატერიალური თანადგომა ნაკლებად შეუძლია, დახმარებას ორგანიზაციებს და რკინიგზის ობიექტებს თხოვს. უახლოეს დღეებში კი ტაძრის მშენებლობის გასაგრძელებლად სპეციალური ანგარიშიც გაიხსნება, რაც მამა გიორგის სამუშაოს ბოლომდე მიყვანის იმედს აძლევს. წმინდა ბარბარეს სახელობის ტაძრის მშენებლობა და გადახურვა კი ზამთრის სეზონამდე უნდა მოესწროს.